Ma patiyerom iseti unaklo Bobby arvar rogorzets otsnebobdi. Me shengan kholot siqvarls vitkhobde da. Mimighe iseti rogorits var, an damivitsqe. Me ar mjirdeba geishvili. Shen ar qavs sudishvili deda. Tsadi. Homoseksualობა ცოდვაა. Homoseksualები ჯოჯოხეთში მარადიული ცხოვრების გასატარებლად ხდებიან. Თუმცა შეცვლასურთ, ისინი შეიძლება ბოროტად მოექცნენ თავიანთ ბოროტებას. თუ კი ცდუნებიდან დაბრუნდებიან, შეიძლება ისევ ნორმალურები გახდნენ. ხოლოდ უნდა სცადონ და კიდევ უფრო მეტად უნდა სცადონ. თუ ეს არ იმუშავებს, მაშინ უნდა წავიდეს. ეს არის ის, რაც მე ვუთხარე ჩემს შვილს, როდესაც გავიგე რომ ის გეი იყო. როდესაც მან მითხრა რომ არის ჰომოსექსუალი, სამყარო თავზე დამეკცა. მე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის რომ მისი ავადმყოფობა გამეწმინდა. 8 თვის წინ ჩემი შვილი ხიდიდან გადახტა და თავი მოიკლა. ღმადვნანობ გეი და ლესბოსელების შესახებ ცოდნის ნაკლებობის გამოჩადენილი დანაშაულისთვის. მე ვიაზრებ ყველაფერს, რასაც ვაკეთებდი და ვამბობდი. ეს იყო დიდი შეცდომა. და დამამცირებელი ცილისწამება. თუ გავიგებდი რაში იყო საქმე, თუ მის სურვილს გავაცნობიერებდი, თუ მოგუსმენდი უბრალოდ ჩემს ბიჭს, როდესაც მან თავისი წრფელი გული გადამიშალა, ის ახლა ცოცხალი იქნებოდა. მე ახლა არ ვიდგებოდი თქვენს წინაშე. აქედან კი ჩემი შვილი საფლავზე არ წამიდოდი. რომ ნამდვილი დედა ყოფილიყავი. დედა, რომელიც თავის შვილს ისეც მიიღებდა, როგორიც არის. თქვენ ვერ გაიგებთ ეს რამხელა სინანულია. ჯერა რომ ღმერთი კმაყოფილია ბობის სიკეთით და მოსიყვარულე სულისკვეთებით. მის თვალებში ნამდვილი ღვთიური სიყვარული იყო, რადგანაც ჩვენ ყველანი ღმერთის შვილები ვართ და ყველა ისეთი ვიბადებით, როგორიც ვართ. ღმერთში არის სიკეთე და სიყვარული, არა ბოროტება და სიძულვილი. ყოველჯერზე, როდესაც ბობის ავადმყოფს და გარყვნის უწოდებდი, ჩემს შვილს ვანადგურებდი. მის თვით შეფასებას ვანადგურებდი და დიახ, განადგურდა მისი სული. ღმერთის ნება არ იყო, რომ ბობის თავი მოეკლა. მე მივიყვანე ამ ზომამდე. ეს ჩვენი ბრალია, რომ მას არ მომუსმინეთ. თქვენი ბრალიცაა. მას სურდა მწერალი ყოფილიყო. მისი იმედები და ოცნებები არ უნდა გამენადგურებია, მაგრამ ასე მოხდა. ამ კრებაზე შეიძლება ისეთი ბავშვები არიან, როგორიც ბობი იყო და შენთვის უცნობია. და მათ ლოცვებს მხოლოდ ღმერთი გაიგებს. ისინი თქვენგან მხოლოდ სიყვარულს ელიან. შენგან დასჯა და შიში ამ ლოცვებს აჩუმებს. ასე რომ, მოუსმინეთ თქვენ შვილებს. ნუ მოკლავთ მათ. You're good.